კბილების კრაჭუნი ანუ ბრუქსიზმი. ძალიან ხშირი მდგომარეობა, რომელსაც უამრავი მიზეზი აქვს, მათ შორის ყველაზე ხშირი მიზეზი ეს არის შინაგანი დაძაბულობა, რომელიც გამოწვეულია სტრესით. შინაგანი დაძაბულობის დროს ჩვენ ვმართავთ იმ პროცესებს, რომელიც ჩვენში მიმდინარეობს მანამ, სანამ ხიზელ მდგომარეობაში ვიმყოფებით. ხოლო ძილის დროს ან მოდუნების დროს ამ კონტროლის სიმძლავრე სუსტდება და სიმპტომი ვლინდება. ზუსტად ამიტომ ბრუქსიზმი უფრო ხშირად ვლინდება ძილის დროს და ჩვენ ვაკვირდებით მძინარე ადამიანს და ვხედავთ, რომ ის ამოძრავებს ქვედა ყბას ჰორიზონტალურად, რაც იწვევს კბილების კრაჭუნს. კრაჭუნთან ერთად, რა თქმა უნდა, კბილის ემალიც ხდება და შეიძლება გამოიწვიოს უამრავი სტომატოლოგიური პრობლემა. რა იწვევს ბრუქსიზმს? როდესაც ჩვენ აკრძალული გვაქვს ბრაზი, აკრძალული გვაქვს საკუთარი პოზიციის, საკუთარი საზღვრების დაცვა, ჩვენში გაჩენილი ბრაზის ენერგია გროვდება. ძირითადად ის გროვდება აი ამ ზონაში, ყბის და ყელის არეში და ხშირად ვლინდება სხვადასხვა სიმპტომით ამ ზონაში. დაწყებული ბურთის განცდით ყელში, დამთავრებული ბრუქსიზმით და საღეჭი კუნთების ტკივილით. ამ დროს ყველაზე მნიშვნელოვანი თერაპია ეს არის ფსიქოთერაპია, როდესაც ფსიქოთერაპევტთან ერთად ადამიანი ამუშავებს იმ აკრძალვებს, რომლებიც არაძლევენ საშუალებას გამოავლინოს საკუთარი ბრაზი, დაიცვას საკუთარი საზღვრები და ეს გააკეთოს ეკოლოგიურად სოციალური ნორმების დაცვით. თუ გაქვთ მსგავსი სიმპტომი, პირველ რიგში დაუსვით საკუთარ თავს შეკითხვა: რას უკრძალავ საკუთარ თავს? ეს შეიძლება იყოს ადრეული ბავშვობიდან წამოღებული აკრძალვა, რომელიც დღეს აქტუალური არ არის. ამ შემთხვევაში გაცნობიერებად შეიძლება იყოს საკმარისი იმისთვის, რომ პრობლემა მოაგვაროთ. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ პრობლემა არ გვარდება, მიმართეთ სპეციალისტს.